განაყოლებთ ახალ სამსაათზე ქრისტიანო-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე, ჩუღურეთის მაჟორიტარობის კანდიდატ კახა ბასილიასთან ერთად ცოტნე დადიანის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ ავტოგასამართ სადგურზე მივიდა და მანქანის გარეცხვაში მიიღო მონაწილეობა. მაღალი გადასახადის გამო ავტოსამრეცხაოების მუშაობა უჭირთ, რაც თავისთავად მათ შემოსავალზე აისახება, განაცხადა თარგამაძემ. შეხვედრის ადგილად ავტოსამრეცხაო სამორჩევა წყლის გაძვირებულმა ტარიფმა განაპირობა. საქართველოში მცირე ბიზნეს განსაკუთრებით, აი თუნდაც ესეთი ტიპის სამრეცხაოებს ძალიან უჭირთ იმ მაღალი კომუნალური გადასახადების გადახდა, რომელიც დაწესებული არის ელექტროენერგიაზე, გაზზე და წყალზე. დღეს წყლის გადასახადი კომერციული ფასი ფაქტობრივად 4-ჯერ არის გაზრდილი ბოლო ხანებში თბილისის მასშტაბით. ანალოგიურად მძიმე ვითარება არის ქუთაისში, ბათუმში და სხვა ქალაქებში. ეს პრობლემები რაც ჩუღურეთის რაიონს აწუხებს, ეს არამარტო ჩემთვის ნაცნობი, არამედ ყოველდღურად მაქვს მათთან შეხება და ეს პირველი ჩვენი პროგრამა რაც იქნება, ეს არის სამართლიანი ტარიფები, სამართლიანი გადასახადები, რომელიც ესე მძიმე ეტვირთათ აწეს ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ჩუღურეთის მაცხოვრებლებს. ჩვენი პროგრამით მინიმუმ ეს იქნება განახევრება აი ამ ტარიფების. ასე გიორგი თარგამაძე და ქრისტიან-დემოკრატების გლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ინკა გრიგოლია მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას წყლის არ ქონა წარმოადგენს. ადგილობრივების განცხადებით, წყალი რამდენიმე დღეში ერთხელ მიეწოდებათ, ამასთან წყალი დაბინძურებულია. გიორგი თარგამაძემ და ინკა გრიგოლიამ თავად მოინახულეს ის ავზი, საიდანაც სოფელ გლდანის მოსახლეობას სასმელი წყალი მიეწოდება. პატარა შედეგებით მაინც როცა ჩვენ ლაპარაკობთ ახალი ქალაქების მშენებლობაზე, თავისთავად შენებაში რა თქმა უნდა ცუდი არაფერია, მაგრამ ფული თუ კი გააჩნია სახელმწიფოს, ან თუ კი საინვესტიციო რესურსი გაჩნდა ქვეყანაში, პირველ რიგში უნდა მოაწესრიგოთ ეს ინფრასტრუქტურა, რომ არა კომპიუტერში, არამედ რეალურად ჩვენს არსებულ ქალაქებში, არსებულ სოფლებში და მათ შორის გლდანში ცხოვრებ მოსახლეობას 21 საუკუნის ქალაქში კონდეს წყალი. 10 დღე ისე გადის, რომ 1 საათითაც შეიძლება ვერ მიიღონ წყალი და ურიკები და ბოთლებით ეზიდებიან. მოიხსნას სააკაშვილმა თავისი ვარდისფერი სათვალე, რეალობა შეხედოს თვალებში, მილიარდების გადაყრა ნუ დაგეგმა და ნუ განახორციელებს რაღაც არარსებული ლაზიკას პროექტისთვის. წამოვიდეს აქ, ხალხს მილები გაუყანოს, წყალი მიაწოდოს, ტარიფები გაუიაფოს და მე ლაპარაკოს იმაზე, რამდენად წარმატებული იყო მისი რეფორმები ამ ქვეყანაში. წყალი არ აქვს და როცა გამოუშვებენ ის რა წყალია, მანკოდის წყალი მოდის აქეთ-იქით არ წავენ ხალხს. აი წყალი იყო წინათა და არ საშიშია იმის ძალევა.